250 წლის წინ 1757 წლის 14 დეკემბერს ხრესილის ველზე ქართველთა ლაშქარმა იმერეთის მეფის სოლომონ პირველის სარდლობით სასტიკი დამარცხება აგემა ოსმალეთის იმპერიას და სამუდამოდ ამოძირკვა თურქთა სახსენებელი იმერეთიდან. მე-17 საუკუნის დასაწყისში დასავლეთ საქართველო ოსმალეთის იმპერიის ხმობაში იმყოფებოდა. ფოთის, შორაპნისა და ცუცხვათის ციხეებში ოსმალური გარნიზონი იდგა. იმერეთის მეფე, გურიის, ოდიშისა და აფხაზეთის მთავრები ახალციხის მუსულმანი ფაშას ვასლები იყვნენ. მარტო სამეგრელოდან ყოველწლიურად 12,000-ზე მეტი ტყვე ქალვაჟი გაჰყავდათ. ქვეყანა გადაშენების პირას იყო მისული. 1752 წლიდან იმერეთში მეფობდა ჭაბუკი სოლომონი. მან აკრძალა ადამიანებით ვაჭრობა, დაუპირისპირდა მოღალატე ფეოდალებს, ქვეყნის ოსმალთაგან განთავისუფლება განიზრახა. სულთანმა დიდი სერასკირი გოლაფაშა გამოაგზავნა სოლომონ პირველისა და საქართველოს დასასჯელად. სტრატეგიული მიზნები. ოსმალეთი მიზნად ისახავდა სოლომონის მომხრეთა სრულ განადგურებას, ქვეყნის საბოლოო დაპყრობას. ქართველთა მიზანი. ოსმალთა არმიის დამარცხება და მოსპობა გენერალურ ბრძოლაში, იმერეთის გაწმენდა მუსულმანთაგან. სარდლები. ოსმალეთი. გოლაფაშა, ქემხაფაშა, ალიფაშა, მოღალატე ლევან აბაშიძე და როსტომ რაჭის ერისთავი, ფოთის ფაშა, ქუთაისის ფაშა კიკიანი, შორაპნის, ცუცხვათის, ბაღდათის ციხისთავები. იმერეთის ლაშქარი. სოლომონ პირველი, პაპუნა წერეთელი, აფხაზი მთავარი ხუტუნია შერვაშიძე, კაცია დადიანი, ბერი წულუკიძე, ფიცის კაცთა გვარდიის სარდალი ბესოლ ორთქიფანიძე, ქაიხოსრო აგიაშვილი, გიორგი აბაშიძე, ზურაბ მიქელაძე, მეფის ძმა არჩილი. თურქები. 30,000-იანი თურქეთიდან შემოსული არმია. 11,000-მდე მეომარი იმერეთის ციხეთა ოსმალური გარნიზონებიდან. 10,000-მდე მოღალატე ქართველი. ქართველები. 11,000 ძირითადი არმია. 5,000 დამატებითი შენაერთები. ოსმალეთის 30,000-იანი არმია სერასკირ ფაშას მეთაურობით ახალციხეში იჯდიდა. ამის შესახებ მსტოვრებისაგან შეიტყო სოლომონ პირველმა. იმერეთის მეფემ ვარციხის სასახლიდან ბრძანებები გასცა. ქაიხოსრო აგიაშვილს თავისი რაზმით ბაღდათის ციხე უნდა აეღო. მეფის ძმას არჩილსა და გიორგი აბაშიძეს შორაპნის ციხე. ბესოლ ორთქიფანიძესა და ფიცის კაცებს ალყა დაერტყათ ქუთაისზე. ზურაბ მიქელაძეს ეკალ მუხურთან ფოთი გურიის გზა უნდა ჩაეკეტა ფოთის ფაშის ჯარისთვის. პაპუნა წერეთელი, ბერი წულუკიძე, კაცია დადიანი და ხუტუნია შერვაშიძე 11,000-იანი მხედრობით მეფეს უნდა ხლებოდნენ. გენერალური ბრძოლის ადგილად შეირჩა ხრესილის ველი ტყიბულის რაიონში. დეკემბრის პირველ რიცხვებში მტრის ძირითადი ნაწილი საირმეს გზით ხანისწყლის ხეობით იმერეთში შემოიჭრა. სოლომონმა პარტიზანული ბრძოლები წამოიწყო. გოლაფაშა ქუთაისში შევიდა. აქ მას შეუერთდა ლევან აბაშიძე და როსტომ რაჭის ერისთავი. სოლომონი მოულოდნელ დარტყმებს არ წყვეტდა. 40,000-იანი ოსმალთა მხედრობა ხრესლისაკენ გაეშურა, რათა იქ მიეღო გენერალური ბრძოლა. ისინი ფოთის, ბაღდათისა და შორაპნის გარნიზონების დახმარებას აცელოდნენ. 13 დეკემბერს ოსმალები ხრესლის ველზე დაბანაკდნენ. აქვე მოვიდა სოლომონის 11,000-იანი მხედრობა. პარალელურად ზურაბ მიქელაძემ ეკალ მუხურთან გაანადგურა ფოთის ფაშის ჯარი. ქაიხოსრო აგიაშვილმა აიღო ბაღდათის ციხე. არჩილ ბატონიშვილი და გიორგი აბაშიძე შორაპანს დაეუფლნენ, ხოლო ბერი წულუკიძემ და ფიცის კაცებმა ქუთაისი გაანთავისუფლეს. შუა ღამისას იმერთა ჯარი ხრესლთან საომრად დაეწყო. ქვეით ლაშქარს სარდლობდა ბერი წულუკიძე, ფლანგებზე იდგა კავალერია, მარცხნივ პაპუნა წერეთლისა, ხოლო მარჯვნივ უშუალოდ სოლომონ პირველის სარდლობით. მას მხარს უმაგრებდა აფხაზთა ცხენოსანი რაზმი ხუტუნია შარვაშიძისა. მამლის პირველ ყივილზე მტრისკენ იერიში დაიწყო ბერი წულუკიძის ქვეითმა შენაერთმა. ცხენოსანი რაზმებიც ეკვეთნენ ოსმალებს. გათენებამდე ვერც ერთი მხარე ვერ აღწევდა წარმატებას. ჭაბუკმა სოლომონმა მიაღწია ალიფაშამდე და ხმლის ერთი დარტყმით გააგდებინა თავი. ტერი შედრკა. ტრის რიგები შეანგრიეს პაპუნა წერეთელმა და ბერი წულუკიძემაც. ქართველებმა ყოველი მხრიდან მოიმწყუდიეს ოსმალები და პირწმინდად გაანადგურეს. ბრძოლის ველზე დაიხოცნენ სერასკირი გოლაფაშა, ქემხა ახალციხის ფაშა, ბაშა აღა და ლევან აბაშიძე. 14 დეკემბერი, ხრესილის ბრძოლის დღე. ქართული არმიის, ქართული სამხედრო აზროვნებისა და საბრძოლო სულის დღესასწაულია.